Morgen zusammen mit mega Brebo. Nachher auf Channel. Wie Zitra gibt es die Video eben. Ravi Ide. Am Tag gerade auf Twitter am Kada mega Video. Ravi Ide Libreshi. Ormus da Hutti Megona. Ormus da Valarata Samos da Ex Tetrat. Es egi unda Schema Mots Morame Orger Huargata in Kalma. Imiter Zanat Abatat Arab. Da Magram Germodi Amo Valagot. Schwen. Avedit imis twist o drevandeli challenge kata gvego da drevandeli challenge twist saciro ragatsebi gveqida es ase imito maks rom tkiva kisevi sheciebuli mak amito qura dgeba ar miakso da amovalagot modit akhla rats viqidet ar shegvezlo ro eseni ar gveqida es aris akhali chipsebi qolal shemtkhovashi chven nakhet ekhla ეს არის როგორც მე შევამჩნიე ისა უკრაინული, იმიტომ რომ აწერია უკრაინულად. Chipsters. აი ესა. ეს არის ბეკონის წვადის ყველის ჩემი საყვარელი ვერსია ბულგარული ციტაკის და კიდე ზელატოს ეს არის ქართული ნახეთ ქართული რაღაც ჩიტოსის პონტში ასე ვთქვათ ესე იგი დამზადებულია ნამდვილი ყველით აი ასეთები ნახეთ და ესენი უნდა გავს ნახეთ პროსტა ნახეთ ამების გვექნება ხვალ მეგობრებო დაგემოვნება დამზადებულია ნამდვილი ყველით კრანჩი ესეც ქართულია ძალიან საინტერესოა როგორი იქნება არ ვიცი გაგისინჯავთ თუ არა თუ გაგისინჯავთ დაწერეთ კომენტარებში აი ესენი ესე იგი ფასები აი ჩიპსტერი ღირს ლარი და 35 და ლარი და 20 ხო ჩიფსი აი ის გადის და დააპაუ 20 ხანი ანდრია შეიძლება არ შეიძლება ეს ეგრო გადის უკან ხო ეს დღეს ლარი და 95 ეს არა ლარი და 99 ნუ ორი ლარი ორი ლარი და აი ეს ზელატოსი 2 და 20 ზელატოსი ყოფილა აი ეს ყველაზე ძვირი ნახეთ როგორებია მოკლედ ესენი მეგობრებო ხვალ დავაგემოვნოთ და აქ ასევე გვაქვს ნუ ეს ანდრია მიყიდა თავისთვის პრაიტი დღევანდელი დღევანდელი ჩელენჯის ნახეთ, ბაუნცი. პიკნიკი. კიტკეტი. სნიკერსი. სნიკერს კრისპი, ეს არ გაგუსინჯია. ბაუნცი, მანგოთი, მე არ მაქვს. ტვიქსი. ნახეთ. ნესკვიკი. Milky Way! Hogan meteva khelshi. Nachet. Da. Roshenis ornairi, batonchiki. Nu aseve me mukbangis tvis kheradi isini viqide, makaronebi. Kidev viqide koridas sardeli. და ეს ანდრია ის მოიტანა ეს სოსი რომელიც ამოღებულია. სამზარეულოში მაგ დადას. და ასევე ვიყიდეთ ის სოსისი. ო ბოჟე, აი, ნახეთ. მთელი მაგი და ნივთების. ნივთების არა, პროდუქტების. ბაზა.
აი ეს. ა, უკვე გაუხსნია ვიღაცას. ეს არის ჩემი საყვარელი შებოლიო. ა, ნელა, კამერა არ გადააგლო. ნელა. ვერ გადაგიერთე. ნელა. ანდრია, ერთი ჩადე. რატანო. აი, გასმუშია. აი, ასე მოგყვება. ახა. აი, აი, ამ სუბუქი მაგიდა, გაწევ გამოწა. ახა მე თქვენ დავასხავ ჩაის, უკვე მე დავასხავ ჩაის. და ჩიფსებს შევინახავ. რომ არავის შემოეჭამოს. და ხვალ გადავიღებ ამას. მოხედავ რამდენი წუთი აწერია. მართლა? არა, ანუ წუთები აწერია, არა. ბემა 6. აა. ბაუნცი. ტრიო. კიტკეტი დუო. ალპენ გოლდი. ესეც ორი ამგონი. სნიკერს კრისპი 3 ცალია. სტანდარტული. ორი. ტვიქსი. ორი. ვაი მე ჩოლი, აა მე კი ჩოლებრივი ბაუნცი არ წამოვიღეთ, ხო აგერ მიდეს ჩოლებრივი ბაუნცის. ბაუნცი. ანუ ეს ქვიტი. მილკი ვეი, მილკი რაღაცაო ხო თორნიკე? ხო, მილკი რაღაც. ესენი უყვარს თორნიკეს ან. როშენის. შოკოლადები. ესე იგი, ეს არის შავი შოკოლადი. ესო ლამაზია. აჰა. და ეს არის ზრდიანი შოკოლადით. Ну, შავი შოკოლადით, რა თქმა უნდა, უფრო გემრიელია. აი, ასე მეგობრებო. ასეთი ვიდეო გამოგვივიდა. თუ მოგეწონათ, ლაიქი თქვენზეა. გამოწერათ თქვენზეა, იმიტომ რომ 20000 ვაიმე როგორ ველოდებით. და ჩვენ კიდე დავაგემოვნებთ ამ ყველაფერს. დავაგემოვნეთ კი არა? თვალ ახლეულები შევეჯიბრებით ერთმანეთს. და-და-და-დამ. აი ეს. და რამე ის იქნება, ვინც წააგებს. პრიზი არ იქნება, პრიზი. არა, პრიზზე არ. საშელი? ხო. ბუქნები იყოს. ასი. უი მე. არ ეს. მე ვერ გასვა. მე ვერ გავაკეთე. და აი ბუქნები. მე ვერ გავაკეთე. კაი, 20. ო შანსი არ მაქვს. 10. ხო, 100-ზე და უცებ. არ შემიძლია. მე ვარ ახალ ნამშობიარენი ქალი, რომელიც გაციებულია კისეს ვერ ატრიალებს და 100 ბუქნიო. ესენი მოიცა. ჯერ ეს შეგავაკი იმას ვქნათ, თორე მე ვეღარ 5 იყო. აი, ძალიან შეგეცოდე? კაი ხო 10. კაი, მაშინ არ იყოს. ათი იყოს. მე გეტყვით ცენტრს. ცილზე იყოს თელიც. ცილი სამალი? მე მთელი დღე ვინდა მაძინებს. აა, კარგი, კარგი, კარგი. ძალიან მაგარი იქნება წავაგებ, მთელი დღე დავიძინებ და მიხედე თემას. ძუძუ წაწოვეთ და დაში. ხოდა, ვისა ზენისლავები? არა, ვისიც იდეა? იმას ხომ ვისაც ბავში იდეა თან ბავში ძიოს. არა და არა და რა კაი იქნებოდა. აი შო, შო მოგეწავეთ მე აი გამომშვიდობება ყოველთვის მიჭირს. დავემშვიდობები უკვე და მე წავიდა ლაი ლაი. აბა